შემეცნებითი გასართობი რადიო შოუ შუა დღე მედ FM-ზე. დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემით შუა დღე მედ FM-ზე და გადაცემის სამედიცინო ბლოკი დაწყებულია და გიგა მე მგონი ჩვენს მსმენელს მცირე ინფორმაცია პსორიაზის შესახებ. დღესაც პსორიოზი კანის ერთ-ერთი გავრცელებული ქრონიკული დაავადებაა, მასთან ახლოს კანის აქერცვა და ანთებითი ცვლილებები. დაავადება თითქმის მთელ სხეულს მოიცავს. მედიკოსების თქმით დაავადება გადამდები არ არის. პსორიოზის დაავადების შესახებ ჩვენი სტუმარი ექიმი დერმატოვენეროლოგი ქალბატონი მაია მათოშვილი გვესაუბრება. მოგესალმებით ქალბატონო მაია, სანამ კითხვებით გადმოვიდოდეთ თქვენთან, მინდა რომ ჩვენს მსმენელებს შევახსენოთ, თუ თქვენ გაქვთ კითხვები პსორიოზთან დაკავშირებით, შეგიძლიათ დაგვირეკოთ სტუდიაში ნომერზე 242 100 და 3. გავიმეორებ ნომერს 242 100 03. ქალბატონო მაია, მოდით ეს პირდაპირ გადავიდეთ შეკითხვებზე. რა არის პსორიოზი? ზოგადად და რამდენად აქტუალურია დღეს ეს დაავადება? პსორიოზი პირველ რიგში კანის დაავადებაა, მაგრამ მოიცავს ასევე სახსრებსაც და ფრჩხილებსაც. შესაბამისად, ერთ-ერთი კანის დაავადებების შორის ყველაზე მნიშვნელოვანი დაავადებაა მისი გავრცელებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მსოფლიოს მოსახლეობის ისეთ პროცენტულ მაჩვენებელს მოიცავს, რომ ერთ-ერთი კანის ნომერ პირველი დაავადებაა მისი გავრცელებიდან გამომდინარე. საქართველოში საკმაოდ გავრცელებულია, ოღონდ გააჩნია ფორმებს, რაც უფრო აქტუალურია, როდესაც იდაყობზე, მუხლებზე გამოვლინება თავისთმიან არეზე შეიძლება იყოს მცირედი გამოვლინებით, შეიძლება მოიცავს მთელი სხეული, როგორც თქვენ თქვით, მაგრამ პირველ რიგში კანის დაავადებები ყოველთვის პაციენტებისთვის უფრო ტრაუმულია, რადგან ის ჩანს და აქედან გამომდინარე უფრო სტრესულად განიცდიან ხოლმე და პსორიოზის განსაკუთრებით მისი ადგილების და ლოკალიზაციიდან გამომდინარე. გავრცელების მიხედვით საქართველოში ასეთი ოფიციალური სტატისტიკა არ არსებობს რა პროცენტულია, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ ევროპის მაჩვენებლები და საზღვარგარეთ საერთოდ მოსახლეობის, ანუ კანის დაავადებების 1/3-საც კი მოიცავს, იმდენად ხშირია და საბედნიეროდ უფრო ხშირია უფრო ესეთი მსუბუქი ფორმები, ვიდრე უფრო ესეთი აგრესიული გამოვლინება. პსორიოზს აქვს თავისი შეფასება, რითიც ხდება მისი სირთულე, ეს არის ოფიციალური პაზის მაჩვენებელია, რომელთაც ითვლება უფრო მიღებულია, იმიტომ რომ რამოდენიმე აქვს, მაგრამ ეს არის მსოფლიოში ყველა ქვეყანა, რაზეც თანხმდება და შეგიძლია კონგრესებზეც რომ განიხილო პაციენტები. პაზის მაჩვენებელი 0-დან 72-მდეა. საბედნიეროდ მინიმალური გამოვლინებები უფრო ხშირია ხოლმე, ანუ ვთქვათ, მხოლოდ მოიცავს რამოდენიმე კერა უფრო ხშირია, ამიტომ ეს კარგი ვარიანტი იქნებოდა, მაგრამ სახსრებს და ფრჩხილებს როდესაც დააზიანებს, ეს უკვე უფრო რთულ ფორმად განიხილება. რაც შეეხება თვითონ მის აი ეკვადორიდან მაგალითად რაც უფრო დაცილებულები არიან, მით უფრო მეტია გამოვლინება რატომღაც და კიდევ ამბობენ, რომ ეს არის კავკასიელების დაავადება. და აქედან გამომდინარე პროცენტულად კავკასიელებში უფრო კავკასიელებში გაცილებით უფრო ხშირია ეს დაავადება. მსმენელი ყავს ხაზზე, თუ არ ვწდები და დავუბრუნდეთ მაია ისევ ჩვენ თემას. კამდე მოვისმინოთ. სამწუხაროდ მსმენელი მათ აქტუალურია. გავაგზავნოთ და დაგვიკავშირდეთ. აი, კონკრეტულად რა გამოვლინებები ახასიათებს ვთქვათ იგივე ქავილი ან მისი ნიშნები როგორია კლინიკური? პირველ რიგში მისი გამოვლინება იწყება ბალთებით, შემოსაზღვრული აქერცვლადი ბალთები ვითარდება, აქერცვლა დამახასიათებელი, მაგრამ ქავილს რაც შეეხება, ეს ძალიან ინდივიდუალურია, ყველა შეიძლება არ ეკავებოდეს. გააჩნია მის ლოკალიზაციასაც და ფორმასაც გამოვლინების, ანუ როდესაც არის ვთქვათ, იდაყვის და მუხლის ნაკლებად რო იწვევდეს ქავილს, როდესაც უფრო დიდ ფართს მოიცავს სხეულის, ერთ-ერთი ყველაზე აგრესიული ფორმა ეს არის ერითროდერმია, როდესაც სხეული მთლიანად დაფარულია აქერცვლადი კერებით, ამ შემთხვევაში ქავილი არის და თან არის გაუსაძლისი ქავილი, ეს უკვე ცოტა აგრესიულ ფორმაზე ვსაუბრობ, თუმცა შეიძლება იყოს ლოკალიზაციის მიხედვით, აი ნაოჭების არეში, როდესაც აქვს მასში კიდევ უფრო მეტად ეკავებათ, ანუ გაჩნია ყოველთვის ლოკალიზაციას. მისმენთ ეთერში ხარ. გამარჯობა, კითხვა მაქვს პსორიოზთან დაკავშირებით. დიახ, გისმენთ.
ესე იგი, რა გზით გადადის თუ შეგიძლიათ მითხრათ და რა პროვინციის ზონას უნდა მიმართოთ მის თავდასაცილებლად. მე როგორც ვიცი, ეს არის ინფექციური დაავადება, ხომ? გამორიცხულია. ფსორიაზი, კი ბატონო, თუ დაასრულეთ კითხვა გიპასუხეთ. ანუ ეს არ არის გადამდები დაავადება, ფსორიაზი არანაირად შეხებით არ არსებობს უბრალოდ მეთოდი, როგორც შეიძლება გადაიტანოთ ეს მხოლოდ გენეტიკურად გადამდები დაავადება, ანუ კანის კანთან შეხებით ეს იქნება დაზიანებული კანი, ფრჩხილი თუ რა ვიცი, სახსარზე ხო საერთოდ ზედმეტია საუბარი. შეუძლებელია მისი გადატანა, გადადის მხოლოდ გენეტიკურად და როგორც უკვე ეს დადასტურებულია, პირველ თაობას გადაეცემა როგორც წესი ყველაზე უფრო დიდი პროცენტული მაჩვენებელია. მანდ არის კიდევ ესეთი პროცენტული ოფიციალური გამოთვლები, თუ ორივე მშობელს აქვს 50%-ია რომ შვილს განუვითარდეს. თუ კი ერთ მშობელს აქვს არის სადღაც 16%-ამდე შანსი იმის რომ გადაედოს შვილს და თუ კი არც ერთ მშობელს არ აქვს და რაღაც ძმას ან დას აქვს, ამ შემთხვევაში 8%-ია. თუ ოჯახის წევრს საერთოდ არ აქვს, ეს პროცენტი კიდევ უფრო მეტად იწევს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ შეიძლება დეიდაშვილს, ბიძაშვილს, ან უკვე შვილიშვილს არ გამოავლინდეს, ისე რომ თაობა გამოტევს. უბრალოდ უფრო ხშირია პირველ თაობაში გადაცემა. როგორც წესი, ეშინიათ ხოლმე, როდესაც შეხედავენ დაზიანებულ ფრჩხილებს, და ამაზე მინდა რომ აუცილებლად გავამახვილოთ ყურადღება, იმიტომ რომ ყველა ტიპის ფრჩხილის დაზიანება, ანუ როგორც სოკოვანი გამოიყურება, იქონიკო დისტროფია, ხო, იქ ფრჩხილს თავისი საერთოდ როგორ არის იცით, ფსორიაზე, როდესაც კანზეა გამოვლინება, მას აფასებენ პაზით. როდესაც ფრჩხილის დაზიანება, მას აქვს ნაფსი, კიდე მისი ოფიციალური შეფასება, ანუ მისი სირთულის და მიხედვით, მაგრამ ამას რომ არ შევეხოთ და უბრალოდ გასაგებიანით რო ავხსნათ, თუ კი გასქელებულია ფრჩხილი, ყოველთვის ეს სოკოვან დაზიანებას და გადამდებს არ ნიშნავს. შეიძლება ფსორიაზის დროსაც ანალოგიურად გამოიყურებოდეს ვიზუალურად, ამიტომ ბუდიდან ვარდება ჩაულებულად, როგორც იცი. ბატონო? ბუდიდან ვარდება ფრჩხილი? არ ვარდება ბუდიდან, ანუ პირდაპირ შეიძლება გასქელდეს, შეიძლება ეს ნაჩხლეტები გაჩნდეს, უფრო ზოლიანობა მოიმატოს. ანუ ეს არის ფსორიაზული ონიკოდისტროფია. არც ეს არის გადამდები, ანუ თუ კი ეს ლაბორატორიულად დადასტურებულია, რომ სოკო გამორიცხულია, ფსორიაზის დროს ანალოგიურად გამოიყურება, მაგრამ არანაირად არ არის გადამდები. რაც შეეხება პროფილაქტიკის გზებს, ამაზეც ვთქვათ, თუ კი ოჯახის წევრს აქვს, ანუ მიახლობელს და თავი დაიცვან, შეგიძლიათ არ გეშინოდეთ მეგობართან და ახლობელთან კონტაქტი, ხელის ჩამორთმევა, იქნება ეს ჩახუტება, გადახვევა და ასე შემდეგ, ან მათთან დარჩენა, ეს ყველაზე ხშირი კითხვებია ხოლმე, ან ვთქვათ იგივე დივანზე თავი მიაყდნენ და რაღაც ესეთი შეკითხვები აქვთ ხოლმე, რამდენად გადამდები. ეს აბსოლუტურად გამორიცხულია, მაგრამ თუ კი ოჯახის წევრს აქვს ან ნათესავს აქვს, ამ შემთხვევაში სასურველია უფრო მეტად გამოიყენოთ დამატენიანებლები, კანი იყოს მაქსიმალურად დარბილებული და არ აწვალებდეთ თითოეულ წარმონაქმნს. თვითონ ფსორიაზი ვისაც აქვს, მათთვის ყველაზე საუკეთესო დაცვა და პირველი გაფრთხილება, რაც აუცილებელია რომ გავაფრთხილოთ, არ უნდა აწოლონ თვითონ ის წარმოქმნილი ბალთები. და ეს კარგად ჟღერს ეს ფრაზა, ნერვიულობა არ შეიძლება. რამოდენიმე თეორიულად არის თან. ნუ, მაგრამ ერთ-ერთი მაპროვოცირებელია, რის ფონზე შეიძლება გართულდეს მინიმუმ, თუნდაც გამოვლინების მიზეზით შეიძლება იყოს. ჩვენ შევეხეთ ახლა უკვე რამოდენიმე მის კლინიკურ ნიშანს ესე ვთქვა და კიდევ რა ნიშნები ახასიათებს ესე რომ ვთქვა. ფორმები არის ესეთი ვულგარული ფსორიაზი, წვეთოვანი ფსორიაზი, ალბათ ამას გულისხმობთ, ან ონიკოდისტროფიული უკვე ვთქვით, როდესაც სახსრების დაზიანება. სახსრები პირველ რიგში კიდევ გავამახვილოთ ყურადღება იმაზე, რომ უფრო მეტად ზიანდება ხოლმე წვრილი სახსრები, ვიდრე მსხვილი სახსრები. ზოგჯერ უჩივენ აი გაღუძების დროს რაღაცა ტკივილის შეგრძნებას, ან შეიძლება თითების არეში შეიძლება შესიებული იყოს მხოლოდ აი ეს სიმპტომი შეიძლება ქონდეს. შეიძლება ერითროდერმია იყოს, ნაოჭის ფსორიაზი არსებობს. ეს არის მუცლის ნაოჭის არე, გენიტალიუმის არეში, მკერდის ქვეშ, რა ძალიან ხშირია და ხშირად შეიძლება კანდიდოზშიც აერიოთ ხოლმე და ხშირად ეს ფსორიაზის გამოვლინება ყურს უკან შეიძლება იყოს. თავისთმიანი არის ფსორიაზი არსებობს, ანუ ძალიან ბევრი ფორმა აქვს, რომელიც თავისი სიმპტომებით ხასიათდება. აი თავზე მაგალითად ქავულზე წეღარას ვთქვით, როდესაც თავისთმიან არეზია, ხშირად იწვევს ქავილის შეგრძნებასაც, ისევე როგორც ნაოჭის არეში ვთქვით, რომ ქავილი შეიძლება ახლდეს. კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია წვეთოვანი ფსორიაზის დროს გააჩნიათ ან რომელ ასაკშია გამოვლინება ფსორიაზის. საერთოდ იყოფა ორად. ანუ არის ადრეულ ასაკში, ანუ 40 წლამდე, ნუ ადრეული აღარ არის, მაგრამ 40 წლამდე გამოვლინება, როდესაც ხდება, ის ცოტა უფრო აგრესიულად და რთულად მიმდინარეობს. 40 წლის შემდეგ, როდესაც იწყება გამოვლინება, იქ ითვლება, რომ თვითონ ფორმების უფრო ადვილად მიდის დაავადების, რომელი ფორმაც არ უნდა იყოს, ეს ვულგარული იქნება, წვეთოვანი თუ ასე შემდეგ. მაგრამ სირთულის მიხედვის გარდა გადადების
ის რაც სტატისტიკურად რაც ცნობილია, ანუ გენეტიკურად გადამდებიც უფრო მეტად არის, როდესაც ოჯახურზე დამოკიდებულია, ანუ family history უფრო მეტად ჩართულია, როდესაც პირველ პერიოდში, ანუ აი სადღაც 12-დან 40 წლამდე ხდება მისი გამოვლინება, უფრო აგრესიულიც არის და უფრო გენეტიკა მეტია ხოლმე, როგორც წესი. რომელი დაავადებები ასოცირდება ფსორიასთან და თუ არის რომელიმე ისეთი დაავადება, რომელსაც თქვათ განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება? იცით, რა ხდება, ხშირად ფსორიაზე ვთქვათ, თუ მხოლოდ თავისთმიან არეზია, მაგალითად გამოვლინება შეიძლება სებორეული დერმატიტის დიაგნოზი დაიცვას. თუმცა ეს სწორიც არის პრინციპში, იმიტომ რომ თუ კი ეს არის მხოლოდ აქერცვლის დონეზე გამოხატული, ეს არის სებორეული დერმატიტი. მაგრამ თუ კი ეს მომავალში წლების შემდეგ გართულდა, შეიძლება დაისვას უკვე ფსორიაზის დიაგნოზი. ანუ პრედ შეიძლება ფაქტიურად განიხილოს, ისევე როგორც ვიტამინ A-ს ნაკლებობა. მომიჯნავე დაავადება და ანუ დიფერენციალური დიაგნოზი გჭირდება იგივე ფრჩხილთან, დიაგნოსტირების დროს რომ არ აგვერიოს ეს, ვთქვათ, სხვა ტიპის ფრჩხილის დაზიანებაში. რა თქმა უნდა, თუ კი მხოლოდ ფრჩხილია დაზიანებული, შეუძლებელია პაციენტს უთხრა, რომ ფსორიაზული ონიკოდისტროფია გაქვთ, აქ დაისმებოდა მხოლოდ, ანუ მოდის დაზიანებული ფრჩხილით, კეთდება დიაგნოსტირება, მაგრამ თუ კი კანზეა გამოვლინება, ფსორიაზის უკვე რა თქმა უნდა, იქ თუ უკვე გამოირცხება, უკვე ნამდვილად ფსორიაზულ ონიკოდისტროფიასთან გვაქვს საქმე. არის ესეთი მომიჯნავე დაავადება არა, მაგრამ სახსრების დაზიანება ძალიან ხშირად ცნობილია, რომ შეიძლება დაიწყოს, ანუ ამჟამად მიდის ამაზე უკვე ძალიან ბევრი ნაშრომები დერმატოლოგიაში, რომ შეიძლება იყოს გამოვლინება პირველი არა კანის ფორმის, არამედ დაიწყოს თუნდაც სახსრის დაზიანები და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ვერ ხდება ფსორიაზული arthropathies, ანუ ფსორიაზული arthritis დიაგნოზის დასმა და სამწუხაროდ ესეთი შეება ხოლმე, თუმცა პირველად იმის, ანუ წლების შემდეგ შეიძლება ამ დროს კანის ფორმა გამოვლინდეს და მერე მოდის, რომ აი თურმე მაშინ სახსარი რო იყო პრობლემური, ანუ დაკავშირებული იყო ამასთან, თუმცა ეს დღემდე პრობლემად რჩება. არა მარტო ჩვენთან, ეს არის ევროპაშიც, ამერიკაშიც ანალოგიურად აქედან აღებული სტატისტიკური. რადგან ევროპა ვახსენეთ, მინდა გკითხოთ, როგორც იცი, იტალიაში გაქვთ ნასწავლი ეს თემა, ამ თემაზე მუშაობთ განსაკუთრებით, ხო? ფსორიაზე კონკრეტულად ერთ-ერთი წამყვანი ჩემი იყო ზუსტად ფსორიაზე, ამაზე ვმუშაობდით 3 წლის მანძილზე. როგორ ხდება ზოგადად დიაგნოსტიკა და შემდეგ მკურნალობა? იცით რა, ვიზუალურად დერმატოლოგი საერთოდ ყველა დაავადებას პირველ რიგში აფასებს თვალით. ანუ ფსორიაზის დიაგნოსტირება ვიზუალურადაც აბსოლუტურად შესაძლებელია და ადვილია, თუმცა არსებობს მისი ფსორიაზული ტრიადა, ესეთი მახასიათებელია, როდესაც ჯერ თავიდან სტეარინის ლაქას გავს, ანუ ქერცლით არის დაფარული, მისი მოცილების შემთხვევაში მე არის აპკით არის დაფარული და კიდევ მოცილების შემთხვევაში სისხლის წვეთიც კი მოდის, მაგრამ ეს ძირითადად, ყოველთვის არ არის რა თქმა უნდა საჭირო, ანუ ვიზუალურად ხდება პირველ რიგში 99%-ში დიაგნოსტირება. არის შემთხვევები, როდესაც უნდათ აუცილებლად რომ გქონდეთ პასუხი და ხშირად ჩვენთან ამას ვერ გეტყვით, რომ ეს კეთდება ნამდვილად, მაგრამ საწყარკარი ძალიან ხშირია, რომ კეთდებოდეს ბიოპსია იმისთვის, რომ ნამდვილად ეკავოთ ხელში დასტური იმისა, რომ არის ფსორიაზი, ანუ ბიოპსიაც მიღებული მეთოდია დიაგნოსტირების, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ ამ ყველა პაციენტზე ხდება რა თქმა უნდა, ანუ არის განსაკუთრებული შემთხვევები, როდესაც ჭირდებათ და აკეთებენ ამაზე უკვე ბიოპსიას. მაია, რაღაც მინდა გკითხოთ, ესე იგი პირადად ჩემ თავზე, ოღონდ ზამთარში, ესე იგი ხელები რომ მეკერცლება ხოლმე და ძალიან რომ მისკდება და 1-2 სისხლის წვეთით წამოსულა. ეს არ არის არანაირი კავშირში არ არის. მე საუბრობდი, როდესაც ბალთა ფსორიაზული უკვე წარმოქმნილი, ანუ შემოსაზღვრული ბალთა, რომელიც ქერცლით არის დაფარული, იმის მოცილების შემთხვევაში და თან ფსორიას აქვს თავისი საყვარელი ლოკალიზაციები, როგორც წესი, იდაყვების და მუხლების გამშლელი ზედაპირებია საყვარელი, თუმცა ეს ვულგარული ფორმის დროს თორე სხეულზე შეიძლება იყოს, თქვენ რასაც აღნიშნავთ, ხელზე სიმშრალეს, ეს არის უბრალოდ მშრალი ეგზემა შეიძლება იყოს, უკვე ნახეთქებამდე მიდის, ამისთვის კარგია სეზონურად სანამ დაიწყება პრობლემა, დამატენიანებლის ხმარება იმ შემთხვევაში უნდა გამოიყენოთ კიდევ პლუს სპეციალური ხელის დასაბანის საშუალება, რომელიც კანს ნაკლებად აშრობს, რომელიც არ მიგვიყვანს ამ პრობლემამდე და ეს როგორც წესი სეზონურია. თუმცა ფსორიაზი შეიძლება იყოს ამასთანავე სეზონურიც, ამაზეც რაღაც მომავალში ისა. მოდი დაუბრუნდეთ ისე ფსორიოზს და მსმენია ასეთი რომ სიყვარულეში მქონდა ფსორიოზი, შემდეგ რაღაცა პერიოდის მანძილზე აღარ შეუწუხებია ამ დაავადებას და შემდეგ ისე გამიჩნდაო ესე ამბობენ. ანუ ეს სეზონურად შეიძლება ჩაითვალოს თუ არა, ანუ თუნდაც რაღაც 10 წლეულის მანძილზე მის გამოვლინება როგორ მიმდინარეობს, აი ეს მაინტერესებს. რა არის იცით, ფსორიაზი არის ქრონიკული დაავადება. სიტყვა
ვარჩემ ფსორიას უბრალოდ არ არსებობს, ან მომირჩა ფსორიაზე. ანუ ეს იყო ხანგრძლივი რემისია. მკურნალობის შედეგად შეიძლება მივახციოთ რემისიას და წლების მანძილზე არ იყოს გამოვლინება. ანუ დაავადება იყო მიძინებული და შემდეგ რაღაც მაპროვოცირებელის ფონზე, ზოგჯერ არის მაპროვოცირებელი, რა თქმა უნდა, ანუ ბავშვობაში იყო, შემდეგ იმკურნალა, აღარ იყო გამოვლინება აბსოლუტურად, მაგრამ ნუ რაღაცა თუნდაც 10 წლის შემდეგ მოხდა მისი გამოვლინება. შესაძლებელია სამწუხაროდ იღვიძებს თავიდან ამ დროს როგორც წესი მაპროვოცირებელი უფრო სტრესია ხოლმე, თუმცა ყოველგვარი მიზეზის გარეშეც შეიძლება მოხდეს. ანუ ეს არის იგივე დაავადების გაგრძელება არა თავიდან და ეწყო უბრალოდ აი ეს რემისის პერიოდი სამწუხაროდ დასრულდა და თავიდან გაიღვიძა იგივე პრობლემა. ანუ ქრონიკული დაავადება. ყვებათ თუ არა მე კავშირში ფსორიასთან და თუ ასე არის, თქვა რა კონკრეტული საკვები ეკრძალებათ პაციენტებს ამ შემთხვევაში? ესეთ რა არის საკვებთან დაკავშირებით ოფიციალური სამედიცინო ჟურნალებიდან და ესეთი მიდან გამომდინარე და არა უბრალოდ თქვა ინტერნეტში რასაც პაციენტი მიიღებს ინფორმაციას, თუმცა იქაც ბევრი ხარისხიანი ინფორმაცია ნამდვილად. კვებას რაც შეეხება ეკრძალებათ გამაღიზიანებელი საკვები, ისევე როგორც თქვა სხვა დაავადებების დროს ეკრძალება მწარე ნიგუზიანი ესეთი საკვების დიდი ოდენობით მიიღება. თუმცა რო იყოს რო თქვა მკაცრ დიეტაზე უნდა იყოს ფსორიაზის მქონე პაციენტი, შაქარი, შოკოლადი ესეთი რაღაცები. ყველაფერი ეჭვება ზომიერების ფარკლებში. თუ კი თანხლების სხვა დაავადება არ არის, რის გამოც ეს საკვები აეკრძალებოდათ, საკვებიდან ამოღება სრულად ან შაქარის ან მარილის ან რაღაცა, რა თქმა უნდა არა. პირველ რიგში სასურველია ამოვიღოთ მწარე ნიგუზიანი ესეთი გამაღიზიანებელი საკვები, თორე თვითონ კონკრეტულად შესწავლილი რომელიმე ეს საკვები იწოდეს არა. უბრალოდ ეკრძალებათ აუცილებლად ცხიმიანი საკვები. ეს შესწავლილია, იმიტომ რომ ქოლესტერინის დონე როგორც წესი ხშირად პრობლემაა ხოლმე და BMI, ანუ ინდექსი რაც უფრო მაღალია, ამ შემთხვევაში უფრო მეტი აგრესიული გამოვლინება შეიძლება იყოს და მკურნალობაც რთულდება ხოლმე სამკურნალო პრეპარატების სახეობიდან გამომდინარე, თორე მეტი არ აქვს. რაც შეეხება სასურველია რა ტიპის საკვები მიიღონ, ავიტამინის შემცველი საკვები ყოველთვის უფრო მეტად სასურველია. ნუ ჯამრთელი კვებას ზოგადად როგორც სხვა დაავადების დროს ვეუბნებით რომ უნდა გადავიდნენ ჯამრთელ კვებაზე, რაც შეიძლება ნაკლებად შემწვარი და ასე შემდეგ, ვთქვათ, უნდა მიიღონ ავიტამინის შემცველი ყველა საკვები, უფრო მეტად მისაღები იქნება და ავიტამინი იქნება ეს თუ აი რომელიც ვიტამინი არა? ვიტამინი, მაგრამ პირველ რიგში მაინც ასე ნიჭება დიდი უპირატესობა. ანუ საერთოდ მკურნალობის დროსაც და ვიტამინი ყველაზე ხშირია ბეჯგუფის კომპლექსი ენიშნებათ როგორც წესი, ნუ ვიტამინებიდან, თორე იქ თავისი სქემა გამოვლინების და მიხედვით რა ტიპის სამკურნალო საშუალებები უნდა გამოვიყენოთ. ქალებსა და მამაკაცებში თანაბრად გვხვდება ფსორიაზე თუ არის თქვა რომელიმე კონკრეტული შემთხვევა თქვა ეთით რა არის შესწავლილი ძალიან ბევრ ქვეყანაში რა პროცენტული გამოვლინება ჰქონდათ და სხვათა შორის ესე არ არის რომ ბოლომდე ანუ დღემდე ითვლება რომ სამწუხაროდ თანაბარი პროცენტულობით შეიძლება გამოვლინდეს იმიტომ რომ ყველა სხვადასხვა ბოლო წლების მონაცემებზე თუ ვისაუბრებთ ძალიან განსხვავდება ეს მონაცემები ანუ ზოგიერთი თქვა შესწავლის დონეზე მან დასაკობრივი დაყოფაც არის ანუ შესწავლილი ბავშვებში სქესის მიხედვით საშუალო ასაკიანებში და საბოლოოდ მაინც ითვლება რომ თანაბარი პროცენტული გამოვლინება შეიძლება ჰქონდეს თუმცა ქვეყნების დამიხედვით რაღაც მინიმალური სხვაობები და მკვეთრი სხვაობებიც კი არსებობს მაგრამ ეს არ არის ის მაჩვენებელი რომ დაერქვას რომ პროცენტულად თქვა ქალებს უფრო მეტად დაემართებოდათ ვიდრე მამაკაცებს წეგან ვახსენეთ სეზონური გამწვავება როგორ არის ფსორიაზის სეზონურ გამწვავებებზე რას გვეტყვით რომელ სეზონზე იჩენს თავს თქვა და რატომ აქ რა ხდება გეტყვით არის შემთხვევები როდესაც ის სეზონურად შეიძლება გამწვავდეს და შეიძლება საერთოდ არ იყოს სეზონზე დამოკიდებული უბრალოდ ძალიან უხდება ფსორიაზზე ზღვა, ამიტომ საფრთხის პერიოდი ფსორიაზის მქონე პაციენტებს ძალიან უყვართ. იმიტომ რომ რუჯის მიღება როგორც წესი ფსორიაზს აწყნარებს და ძალიან ბევრ პაციენტს მკურნალობაც კი არ ჭირდება უბრალოდ დამატენიანებლის გარდა საფრთხის პერიოდში. ანუ გამწვავების პერიოდად ზოგის კანი აირჩევს უფრო ვთქვათ ზამთრის პერიოდს, როდესაც რაღაც ბევრი აცეთ, მაგრამ როგორც წესი მინიმალური გამოვლინებაა ზაფხულში. ამიტომ ძალიან ინდივიდუალურია სამწუხაროდ ესეც, ანუ სეზონური იქნება თუ არ იქნება. იქიდან გამომდინარე რომ მზე უხდება მაინც ამ პერიოდში ვთქვათ რომ როდესაც მზე არის ნაკლები გამწვავება ექნება და სეზონურობას მაშინ უფრო ცივ პერიოდს აირჩევდა სტატისტიკურად უფრო ხშირად. ასევე ძალიან ხშირად ხმარობენ აი ვიზუალურად დასამალად ესე რომ ვთქვათ ჰორმონალურ მალამოებს. დიახ და რაღაც გარკვეული პერიოდი აჩერებს კიდეც. ვიზუალურად ხო შეიძლება ასე
ანუ ალაგებს აქვს აი ამ ჰორმონალური მალამოები არსებობს მალამო კრემი და ლოსიონის ფორმა თუ საუბარია კანზე მაშინ გამოიყენება უფრო მალამოს ფორმით და კრემის ფორმით თუ თავისთმიან არაზე ვსაუბრობთ მაშინ გამოიყენება ლოსიონების ფორმით იმიტომ რომ კომფორტულია არაცხიმიანებს კანს და პაციენტებს ძალიან მოწონთ გაცილებით ეს არის არა მხოლოდ დაფარვის მიზნით სამკურნალოდ სამწუხაროდ საჭირო ადგილობრივად სტეროიდული მალამოების გამოყენება გარდა უბრალოდ დამარბირებლის და დამატენიანებლის თუ არა და ვერ გაუმკლავდებოდით ადგილობრივად მათ ალაგებას. ძალიან მნიშვნელოვანია მათი გამოყენება და შემდეგ უკვე მისი შემანარჩუნებელი თერაპიის სწორად ჩასმა, ანუ ნელ-ნელა მოხდეს თუნდაც ამ სტეროიდული მალამოების მოხსნა იმისთვის, რომ პაციენტმა ეფექტი შეინარჩუნოს და მინდა გითხრათ, რომ თუ კი მინიმალური გამოვლინებაა ზოგჯერ პერორალურად მისაღები პრეპარატი შეიძლება საერთოდ არ იყოს საჭირო და მხოლოდ სტეროიდული მალამოთი მოხდეს მისი თუნდაც სრული ალაგება. ისე რომ არ მოხდეს მისი ძალიან დიდი ხნის მანძილზე გამოვლინება. თან არ არის პაციენტი აუცილებელია პაციენტს აუხსნათ, რომ შეიძლება გამოვლინდეს ეს კიდევ, მაგრამ შეიძლება არც გამოვლინდეს, თუ კი თქვენ კანს სწორად მოუვლით. იგივე თქვათ არ უყვარს აი ზეწოლა, მაგალითად იდაყვების არის, სადაც ირჩევს, სასურველია იდაყვებს აღარ აყრდნობდნენ, იმიტომ რომ არის ესეთი კევნერის ფენომენი. ანუ სადაც ხდება ზეწოლა, იქ შეიძლება გამithარდეს ახალი კერა. თქვათ შეიძლება ტრავმატიზაციის ადგილი იყოს რომელიმე კერა და იქაც ახალი კერა ამის გამო გაჩნდეს. ანუ შეიძლება სტეროიდული მალამოები თქვენ კითხვას რომ დაუბრუნდეთ და სხვა კერა წავიდეთ. ანუ შეიძლება მხოლოდ მალამოები იყოს საჭირო, შეიძლება კომბინაცია გახდეს საჭირო მისი პერორალურად მისაღებ პრეპარატებთან. აქ პერორალურად მისაღები პრეპარატებით ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან, იმიტომ რომ შეიძლება იყოს ვიტამინოთერაპია, რაც უფრო უსაფრთხოა პაციენტისთვის და ასეთი ტიპის მკურნალობით დაიწყებთ, გვერდითი ეფექტი რა თქმა უნდა ნაკლები გვექნება. მაგრამ ვერ გავამტყუნებთ ექიმსაც, თუ კი უფრო ძლიერი საშუალებებით იწყებს მკურნალობას გამოვლინების ფორმიდან გამომდინარე. ფორმის გარდა მისი გავრცელებიდან გამომდინარე. ანუ ვულგარული ფსორიაზი იქნება, წვეთოვანი იქნება, რომელიც არ უნდა იყოს. თუ კი რამოდენიმე კერა ამ შემთხვევაში ისიც მინიმალურ მკურნალობას აირჩევს და არ იქნება დაინტერესებული ექიმიც, მაგრამ თუ კი უკვე სახსარია პროცესში ჩართული კანის გამოვლინების გარდა, ან კანზეა ძალიან გავრცელებული, სამწუხაროდ შეიძლება ვიტამინიც კი აღარ იყოს საკმარისი და ციტოსტატიკები გამოვიყენოთ. უბრალოდ რა თქმა უნდა სახელწოდების პრეპარატების არ დავასახელებთ, რომლისთვისაც საკმაოდ ბევრი გვერდითი ეფექტია დამახასიათებელი და საერთოდ ყველასთვის დანიშნვა ეს არც კი შეიძლება, ანუ უნდა მოხდეს მთელი რიგი ანალიზების ჩატარება, რამდენად შეიძლება ამ პრეპარატის დანიშნვა და შემდეგ პროცესშიც, ანუ მონიტორინგი და მუდმივი კონტროლი ხوار შეიცვალა რომელიმე მაჩვენებელი, ამიტომ ძალიან დიდ ყურადღებას საჭიროებს. ერთგვარი დაკონსერვება თუ ხდება მისი რომელიმე თერაპიის საშუალებით. მსმენია რაღაცები და მაგით მოგეკითხები. დაკონსერვება, ანუ ისეთი მიძინება, რომ არ მოხდეს მისი აღარასდროს ესეთი პრეპარატი. რაღაც პერიოდით თუნდაც. ასეთი გარანტირებული პრეპარატი ასეთი არ არსებობს. არსებობს ყველაზე თანამედროვე მკურნალობის მეთოდში, რომელიც ითვლება ეს არის ბიოლოგიური პრეპარატები. ბიოლოგიური პრეპარატების საშუალებით თუ კი ამას გულისხმობენ დაკონსერვებად ამისთვის აგეხსნით რა ხდება გეტყვით. ანუ კანის ფორმის გამოვლინების გარდა სამწუხაროდ სანამ არ იყო ბიოლოგიური პრეპარატები, სახსრის პრობლემა პროგრესირებდა ისე რომ ვერ აჩერებდნენ იმ ეტაპზე როგორც საჭირო იყო. თანამედროვე ბიოლოგიური პრეპარატები, რომელიც ძალიან მოხერხებულია და ძალიან კომფორტულია და მოხერხებულია და კომფორტულია, იმიტომ რომ ნუ არ ჭირდება ათასობით პრეპარატის მიღება, ეს არის კანქვეშ ინექციები და ძალიან მოხერხებულია და ყოველთვის კლინიკაში მისვლა პაციენტს არ ჭირდება, თუმცა ღირებულებაც უნდა გავითვალისწინოთ, იმიტომ რომ 1000 ევრო ღირს და სამწუხაროდ ჩვენთან არ არის, მაგრამ ვიმედოვნოთ, რომ მალე იქნება ეს პრეპარატები შემოტანილი. სახსრის ფორმას რა ეტაპზეც პაციენტი იწყებს მკურნალობას, იმ ეტაპზე აჩერებს ფაქტიურად. ანუ ინვალიდობამდე ფაქტიურად აღარ მედის, იმიტომ რომ სახსრის დაზიანება იმ წრული სახსრიდან კი იწყება, მაგრამ შეიძლება ისეთი პროგრესირება განიცადოს, როდესაც ხდება უკვე უფრო ისეთი დიდი სახსრების დაზიანება, ინვალიდობამდე მიყავს ფაქტიურად პაციენტი და თუ კი მისი შეჩერება მოხდება ამ ბიოლოგიური პრეპარატებით, მაშინ ეს დაკონსერვება შეიძლება განვიხილოთ და დავარქვათ. ცენტრალურ ნერვულ სისტემასთან რამე კავშირში არის ფსორიაზი? ცენტრალურ ნერვულ სისტემასთან ალბათ უფრო სწორი იქნება და გვეთქვა, რომ ნერვულ სისტემაზე ზოგადად რამდენად მოქმედებს. ანუ ცენტრალური ნერვული სისტემის გამო არ არის გამოწვეული, უბრალოდ სტრესია მაპროვოცირებელი. მაგრამ მეორე მომენტია აქ კიდევ რა, თვითონ როდესაც აქვთ ფსორიაზი, უკვე იმდენად ნერვიულობენ ამაზე და ეს უტოლდება
მისი სიცოცხლის ხარისხი, ანუ quality of life გამოთვლა ხდება ოფიციალური, რომელიც იმდენად დაქვეითებულია ფსორიაზის მქონე პაციენტებში, რომ უტოლდება საკმაოდ სერიოზულ დაავადებებს, ონკოლოგიურ დაავადებებს, კარდიოლოგიურ პაციენტების, ანუ სერიოზული ისემიური დაავადებების მქონე, დიაბეტის მქონე პაციენტებში, როდესაც არის დაქვეითებული, იმიტომ რომ ჯერ იღლებიან მისი გამოვლინებით, ცხოვრების ხარისხი დაქვეითებულია, პარტნიორთან უჭირთ კანის გამოჩენა და ასე შემდეგ. ანუ ეს ნერვული სისტემა უღიზიანდება, რაც თვითონ ფსორიასაც ართულებს და ეს ართულებს თვითონ კონკრეტულად ამ სიტუაციასთან. ანუ გამოწვევი რა იყოს მთლად ესე არა, უბრალოდ ან მაპროვოცირებელი, ან ერთ-ერთი კიდევ რო გაართულოს ეს დაავადება. როგორც წესი, როგორც ვიცი, ეს არის განსაზღვრელი ამ დაავადების. რა იგულისხმება ცხოვრების წესში? ყოველდღიური ცხოვრების წესი, ანუ ვისაც აქვს თვითონ ფსორიაზი. და ელბაშად დასასრულისკენ მივდივარ და ეს რომ შევაჯამოთ და რჩევები რომ იცით ჩვენ. ცხოვრების წესი ყველაზე სწორი იქნებოდა მათთვის ყოველდღიური კანის მოვლა. პირველ რიგში დასაბანის საშუალებები, რომლებიც ნაკლებად გამოაშრობს კანს, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანია და ყოველი დაბანა თუნდაც არ იყოს ძალიან ცხიმიანი, მაგრამ დამატენიანებელი საშუალებებით დარბილდეს მთელი სხეული. თუ კი არის მინიმალური გამოვლინება, ცოტა უფრო ნოყიერი კრემით კონკრეტული იმ ადგილების დარბილება. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რჩევა წეღანაც აღნიშნე და ჯობია რომ გავიმეოროთ, რომ გაამახვილონ ამაზე ყურადღება, თუ გიგაქვთ გამოვლინება, ნაკლებად აწვალონ კანი, თავის დაბანის დროს ქერცლების მოცილება არ მოხდეს ხელოვნურად, იმიტომ რომ ეს ახალი კერის გაჩენას და გართულებას გამოიწვევს და არ შეიძლება ნერვიულობა, ეს ყველაფერი კარგი გაფრთხილება, იმიტომ რომ გაართულებს ამ პრობლემას. დიდ მადლობას გიხდით ქალბატონო მაია სტუმრობისთვის, სასარგებლო რჩევებისთვის და იმისთვის, რომ ხართ ასეთი საინტერესო მოსაუბრე, თქვენ მეორედ ხართ უკვე ჩვენთან ეთერში სტუმრად და ჩვენ ყოველთვის მოხარულები ვიქნებით. კი, ნამდვილად გეთანხმებით ამთა. მადლობას გიხდით ქალბატონო მაია. მსმენელებს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ექიმი დერმატოვენეროლოგი მაია მათოშვილი. ეთერში მუსიკალური პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებათ კოკაშავდია, რომელიც სპორტულ სიახლოვეს გაგაცნობთ. თქვენ უსმენთ გადაცემა შუადღე მედეფემზე, პირველი სამედიცინო რადიო მედეფემის ეთერში ტალღაზე 103. დაგველოდეთ. შემეცნებითი გასართობი რადიო შოუ შუადღე მედეფემზე. დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემით შუადღე მედეფემზე, პირველი სამედიცინო რადიო მედეფემის ეთერში ტალღაზე 103. და გადავიდეთ პირდაპირ ჩვენს მეორე თემაზე. არასამთავრობო ორგანიზაცია ერთად საქართველოსთვის წარმოადგენს ახალგაზრდულ ორგანიზაციას, რომელიც დაკავებულია საზოგადო საქმიანობით. ორგანიზაციამ უკვე მრავალი საინტერესო პროექტი განახორციელა, რომელთა შორის გამოირჩევა აქციის ტიპის პროექტი, რომლის ფარგლებშიც ორგანიზაციის წევრები ოჯახებს ყოველკვირეულად სხვადასხვა პროდუქტით და ყოველდღიური მოხმარების ნივთებით ეხმარებიან. და როგორც დაგპირდით, ჩვენი სტუმრები არიან არასამთავრობო ორგანიზაცია ერთად საქართველოსთვის დამფუძნებელი გიორგი მაჭავარიანი და ორგანიზაციის PR მენეჯერი ნია პატაშური, რომლებიც ორგანიზაციის საქმიანობასა და დაგეგმილ ღონისძიებებზე გვესაუბრებიან. მოგესალმებით, მე მგონი სასაუბრო არაფერი დაგიტოვეთ. იმდენი საბედნიეროდ სასაუბრო ძალიან ბევრი გვაქვს. ვიცით ნამდვილად, რომ სასაუბრო ძალიან ბევრია. პირველ რიგში მინდა გკითხოთ თქვენი ორგანიზაციის შესახებ, ვისი ინიციატივით და როდის დაფუძნდა ერთად საქართველოსთვის? ორგანიზაცია დაფუძნდა დაახლოებით 2 თვეა. ეს იყო მეგობრების წრეში გაჩენილი იდეა. ჩვენს ერთ-ერთ დამფუძნებელს, მთავარ დამფუძნებელს ბაჩანა ომიაძეს გაუჩნდა იდეა, რომ დაეფუძნებინა ორგანიზაცია, რომელიც არ იქნებოდა მხოლოდ საქველმოქმედო ორგანიზაცია, ის იქნებოდა ასევე მრავალპროფილური და იმუშავებდა სხვადასხვა მიმართულებით. ეს იდეა წამოვიდა პირველად იქიდან, რომ მეგობრების წრეში გაჩნდა ესეთი ტრადიცია კონკრეტულ დღესასწაულებზე, ვცდილობდით რომ გაგვეკეთებინა საქველმოქმედო აქციები, მივსულიყავით ოჯახებში და დავხმარებოდით მათ და ამის შემდეგ უკვე უფრო სერიოზულად მოხდა ამაზე ფიქრი, უფრო დავფიქრდით იმაზე, რომ თუ სიტყვაზე ეს მიიღებდა ოფიციალურ სახეს, უფრო ადვილად შევძლებდით და უფრო მეტი ოჯახისთვის შევძლებდით დახმარების გაწევას. სწორედ ამის შემდეგ უკვე
სამეგობრო წრე გადაიქცა არასამთავრობო ორგანიზაციად. შემოვიკრიბეთ ძალიან კარგი ადამიანები, ვისაც უნდა სიკეთისკეთება, კარგი პროფესიონალები, რომლებმაც იციან რა უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ გავამართლოთ ჩვენი დანიშნულება. მოდით ვისაუბროთ აქციის ტიპის პროექტზე, რომლის ფარგლებშიც ეხმარებით ოჯახებს, რომელთაც დახმარება სჭირდებათ. ეს აქცია მე ვთვლი რომ ჯერჯერობით ამ ეტაპზე ჩვენი ორგანიზაციისთვის არის ყველაზე საამაყო იმ კუთხით რომ კვირაში სხვადასხვა გამოკითხვებით იქნება თუ სხვადასხვა ინფორმაციით ჩვენ ვიძიებთ სოციალურად დაუცველ ოჯახებს შემდეგ უკვე მივდივართ ამ ოჯახებთან კვირაში დაახლოებით 2 ოჯახთან და მათ ვეხმარებით ყოველდღიური მოხმარების ნივთებით და ასევე თუ მათ გააჩნიათ კონკრეტული საჭიროება იმისა რომ დამატებით დახმარება სჭირდებათ ეს იქნება მედიკამენტოზური თუ სხვა 3 პროდუქტის არჩევა შეუძლიათ 3 ნივთის რომლითაც ჩვენ პლუს საკვები პროდუქტისა და ყოველდღიური მოხმარების ნივთებისა დავეხმარებით. ანუ რამდენიმე ოჯახს ერთდროულად პარალელურად კვირაში შერჩევა ხდება რომ მოდით ამ ეტაპზე შერჩევა ხდება აუცილებლად. იმიტომ რომ აუცილებელია შერჩევა იმისთვის რომ მართლა დაუწმუნდეთ იმაში რომ მართლა სჭირდებათ დახმარება და რამდენადაც უფრო სჭირდებათ დახმარება მით უფრო ვცდილობთ რომ დავეხმაროთ ოჯახს. გიორგი, ერთჯერადად ხდება ეს დახმარება, თქვა ერთ ოჯახზე ერთჯერადია დახმარება. გააჩნია შემთხვევას და გააჩნია ოჯახს. ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ არიან ოჯახები, რომელთაც ძალიან სჭირდებათ დახმარება, სახლიც არა აქვთ საერთოდ. 5 კვადრატში ცხოვრობენ, 6 კვადრატში ცხოვრობენ, ანუ ძალიან ერთი ლოგინი რო ეტევა მარტო და არც მაცივარი არა აქვთ, არც ტელევიზორი არა აქვთ. გასაგებია, ნუ ასეთ შემთხვევებში მრავალჯერადია დახმარება. კარგით, ვისაუბროთ გამწვანების აქციაზე, ძალიან საინტერესო ვფიქრობ. მოგვიყევით გამწვანების აქციის შესახებ. რაც შეეხება გამწვანების აქციას, ეს აქცია დაიგეგმა ძალიან საინტერესოდ, ძალიან ბევრმა კომპანიამ გამოთქვა სურვილი, რომ აი ამ აქციაში ჩართულიყო და დაგვერგო 3000 ნერგი. სხვათა შორის ამ აქციაში ჩართული იყო საპატრიარქოც, საპატრიარქომ გამოგვიყო კონკრეტული რაოდენობის ნერგები, დანარჩენი ნერგების შესყიდვა ხდება ჩვენი სახსრებით, თუმცა ამ ეტაპზე დაირგო მხოლოდ გარკვეული ნაწილი ხეებისა 3000 არ დარგულა, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ მოხერხდა ამ რაოდენობის ხეების დარგვა იმის გამო რომ უკვე აღარ არის ხეების დარგვის პერიოდი. როდესაც უკვე შესაძლებელი იქნება ტექნიკურად რომ აი ეს ხეების დარგვა უკვე ნებადართული იქნება, ამ დროს ისევ განვაახლებთ და ჩვენ პირობას ვდებთ რომ აი ამ 3000 ნერგს აუცილებლად დავრგავთ. თბილისში თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე. ანუ გამწვანებაში თქვენ ძალიან დიდ მონაწილეობას იღებთ, ასე ვთქვათ. კი, ქალაქის გამწვანებაში. ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში. ასევე გაქვთ აქცია უსინათლო ბავშვებს ეხმარებით. რომლის უბრალოდ აუდიო ჩანაწერებზე არის საუბარი, რომლებსაც წიგნების ჩაწერას აპირებენ აუდიო ჩანაწერის სახით, როგორც ვიცი. დიახ, უცხოური იქნება ეს წიგნები და ძირითადად ალბათ ინგლისურენოვანი იქნება უფრო. ეს ჯერჯერობით პროექტის სახით არ არის დაწერილი, მაგრამ ვცდილობთ რომ გავაკეთოთ. ძალიან რთული არის ჩვენი სახსრებით, როდესაც ვაკეთებთ ამ ყველაფერს და დამხმარე, როგორც ასეთი დამფინანსებლები ცოტანი არიან და არ არიან იმდენი, რომ დაგვეხმარონ და ვცდილობთ რომ გავაკეთოთ და ანუ ინგლისურ ენაზე შეიძლება მოსმენ ასე ინგლისურ ენაზე, გერმანული გვინდა და ასევე სხვადასხვა აბო მაგალითად შუშანიკი ისეთი რომლებიც გამოადგება ცხოვრებაში და აუცილებელია რა თქმა უნდა აუცილებელია. ანუ საგანმანათლებლო წიგნების ჩაწერა უკვე არსებობს კონკრეტული პროექტები, რომლებიც საგანმანათლებლო წიგნებზე მუშაობენ და ჩვენ ამ ეტაპზე გვინდა რომ უფრო მხატვრულ ლიტერატურას მივაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ მარტო საგანმანათლებლო წიგნები მე ვთვლი რომ არ არის საკმარისი და ჭირდებათ მათაც ჩვეულებრივად როგორც სრულფასოვან ადამიანებს რომ აი სულიერი საზრდო მიიღონ იგივე მხატვრული ლიტერატურიდან. რადგან ბავშვებს შევეხეთ, აქვე მინდა გკითხოთ, როდის დაიწყება
ბავშვთა სახლებში ხელოვნების გაკვეთილების ჩატარება და კონკრეტულად რის გაკვეთილებზეა საუბარი? ბავშვთა სახლებში კონკრეტულად რიცხვი არ გვაქვს ესეთი, როდის დაიწყება, უბრალოდ ამ ეტაპზე მოლაპარაკებები მიდის, რომელი ბავშვთა სახლი დაინტერესდება ამ პროექტით, რომელი გამოთქვამს სურვილს, რომ სიტყვაზე ჩვენ მივიდეთ იქ და ჩავატაროთ ხელოვნების გაკვეთილები, ეს იქნება ხატვა, ძერწვა, შესაძლებელია მოხდეს ფოტოხელოვნების შესწავლა და ზოგადად თუ რომელიმე ბავშვი გამოთქვამს სურვილს, რომ ჩვენს მიერ შეთავაზებულის გარდა სხვა დარგში გაიღრმაოს ცოდნა, ჩვენ რა თქმა უნდა ამაშიც დავეხმარებით ყველანაირად. აი თუ თქვათ გაკეთდა იგივე ვიცი რომ თექაზეც არის ლაპარაკი თუ გაკეთდა და შედგა რაღაც ნამუშევრები ერთგვარი პროდუქტის სახით თქვათ გაყიდული თანხა გაყიდვებიდან თანხა ხომ არ მოხმარდება რა თქმა უნდა და კიდევ ეს რა თქმა უნდა პროფესიონალები ასწავლიან ხომ მათ ამ ყოველივეს კი, პროფესიონალები ასწავლიან ყველაფერს და ყველაფერს რასაც გააკეთებენ, ის გამოფენა გაკეთდება თავიანთი ისევ და ამ ყველაფერს შემოსული თანხა ისევ მათ მოხმარდებათ. ანუ ბავშვთა სახლებში. მთლიანად გადაეცემათ იმ ბავშვთა სახლის წარმომადგენლებს, რომლის ასე ვთქვათ, ნამუშევრებიც გაიყიდება. რაიმე სახის სპორტულ ღონისძიებასაც ხომ არ გეკმოთ ეს? სპორტულ ღონისძიება უკვე სათავეს აიღებს ივნისის შუა რიცხვებიდან. სპორტული ღონისძიების ჩატარებას გეგმავთ ბავშვთა სახლებს შორის. ეს იქნება სხვადასხვა სახის სპორტული ტურნირი, გააჩნია ბავშვების შესაძლებლობებს, ასე რომ ვთქვათ. იმიტომ რომ გვინდა რომ ჩავრთოთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებიც ასევე ამ ტურნირში და გვინდა რომ მოვახდინოთ ერთგვარი ინტეგრაცია აი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისა, ჩვეულებრივ ახსაზრდელებთან სხვადასხვა ბავშვთა სახლების. უნდა შეზღუდული ბავშვებიც ხომ ჩვეულებრივ რა თქმა უნდა. ვისაუბროთ ყველაზე ახლო მომავალში დაგეგმილ აქციაზე, რომელიც ჭიათურაში სოციალურად დაუცველ ბავშვთა დღის ცენტრს დაეხმარება. თუ არ ვწდები 1 ივნისს გაქვთ გადაწყვეტილი? დიახ, 1 ივნისი მოგეხსენებათ, რომ არის ბავშვთა დაცვის დღე და სწორედ აი ამ დღესთან დაკავშირებით ჩვენმა ორგანიზაციამ თავდაპირველად მოსამზადებელ ეტაპზე გადაწყვიტა, რომ დახმარებოდა რომელიმე ბავშვთა სახლს. მე ამის შემდეგ, როდესაც მოვიძიეთ რაიონული და თბილისის ბავშვთა სახლები, აღმოჩნდა რომ ჭიათურის ბავშვთა სახლი არის ერთ-ერთი ყველაზე გაჭირვებული, ასე ვთქვათ, თავისი შესაძლებლობებით. აქედან გამომდინარე, გადავწყვიტეთ, რომ სწორედ მათ ესაჭიროებათ ამ დღის გახალისება და გალამაზება და სწორედ ამიტომ ჩვენ შევიმუშავეთ, დავწერეთ სპეციალური პროექტი, შევიმუშავეთ გეგმა და 1 ივნისს ვფიქრობ, რომ ძალიან ლამაზ დღეს ვაჩუქებთ იმ 45 ბენეფიციარს, რომელიც აი ამ დღის ცენტრში ირიცხება. ჩვენ მათ დავეხმარებით როგორც საკვები პროდუქტით, ასევე სათამაშოებით, ტანსაცმლით და კიდევ რაც მთავარია, აქედან ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია არის ერთ-ერთი ბავშვთა გასართობი ცენტრი ბომბასტიკი, რომელიც თავისი ანიმატორებს, ამ ცენტრის ანიმატორები წამოვლენ ჩვენთან ერთად ჭიათურაში და ბავშვებს ძალიან ლამაზ დღეს აჩუქებენ თავისი გასართობი პროგრამით, სხვადასხვა შეჯიბრებებით და ასე შემდეგ. თქვენი ორგანიზაციის დახმარების მსურველებმა როგორ უნდა მოგმართონ? Facebook-ს გვერდზე შეუძლიათ შემოვიდნენ, ასევე სააკაძის 11 ნომერში ვართ და ნომრები მითითებულია, ასევე Facebook-ზე არის მითითებული ანგარიშის ნომერი, რომელზეც შეუძლიათ რომ თანხა ჩარიცხონ, თუ არ უნდათ რომ გამოჩნდნენ ისე, თუ არა და რავი ყველაზე კარგი ვარიანტი მაინც არის მე მგონი ჩვენთან დაკავშირება მოვიდნენ მოგმართონ სააკაძის 11 ნომერში და მე მინდა მოვუწოდო ახლა ჩვენს მსმენელს ვინც ამ მომენტში გვისმენს ძალიან კარგი იქნება თუ შემოგვიერთდებიან დაინტერესდებიან ამ პროექტით იმიტომ რომ მართლა შეუძლებელი სიტუაცია და წარმოუდგენლად რთულ პირობებში უწევთ იქ ბავშვებს ცხოვრება და ძალიან ბევრი რამე აკლიათ ჩვენი სახსრებით, ჩვენი შესაძლებლობებით მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ დავეხმაროთ, მაგრამ თუ საზოგადოება უფრო მეტად ჩაერთვება, უფრო მეტად დაინტერესდება ამ კეთილ საქმეში, მოვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნება. ამასე რომ სააკაძის 11 ნომერში, ვისაც სურვილი ექნება დახმარების, მოგმართონ, მოიტანონ სიტყვაზე ტანსაცმელი, სათამაშოები, წიგნები, ან სხვა რაიმე ტიპის პროდუქტი, რაც მათ გაუხარდებათ. აი ეს მინდოდა მე მკითხა, რადგან ახსენებთ, ბარემ აქვე გკითხავთ, რა
რა სჭირდება თქვენ ორგანიზაციას ერთად საქართველოსთვის თქვა მხოლოდ ფინანსური რესურსია საჭირო თუ ადამიანური რესურსიც მე ადამიანი რესურსი ძალიან დიდი არის და ძალიან ანუ უბრალოდ რომ თქვა მოგეხმაროთ ორგანიზებაში დიახ ჩვენთან ერთად შეუძლიათ წამოვიდნენ პირველში და ჩვენთან ერთად იყვნენ ჩვენს გვერდში დადგნენ და ჩვენთვის ეს უკვე ძალიან დიდი პლუსია და ძალიან დიდი და ჩვენ ყველა ერთად დავდგეთ აი ამ ბავშვების გვერდით უფრო მასშტაბურ სახეს მიიღებს და უფრო გაიზრდება ალბათ დახმარებულთა რიცხვიც თავისთავად ვისაც სურვილი გაუჩნდება უბრალოდ ორგანიზაციაში გაწევრიანების იქნება თუ ჩვენ საქმიანობაში ჩართვის ჩვენი კარი ყოველთვის ესეთი პირებისთვის ღია იქნება შეზღუდულები არავინ არ არიან თავიანთი პროექტები შეუძლიათ მოიტანონ უბრალოდ გაგვაცნონ და ჩვენ ყველაფერს განხორციელებაში დავეხმარებთ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ მათ განხორციელებაში დავეხმაროთ თავიანთი პროექტის წერან დასაწყისში უბრალოდ ვახსენეთ რომ თქვენ რაღაც იდეა როგორ ჩამოგიყალიბდა და შემდეგ გაერთიანდით და ასე შემდეგ აი მერე და მერე თუ გიერთებიან ახალგაზრდები როგორი აქტიური მაინტერესებს დაახლოებით უკვე 50 კაცამდე პარტნიორ ორგანიზაციებზე მინდა გითხოთ პარტნიორ ორგანიზაციები ახსენეს წერან კი მოკლედ თავიდან ახლა ბუნებრივია რომ იყო დაახლოებით სულ 5-6 წევრი ორგანიზაციაში დამფუძნებლები ვინც არიან ზოგადად შემდეგ უკვე მეგობრების წრე უფრო გაფართოვდა ასე ვთქვათ თავდაპირველად როდესაც მეგობრები ვგებულობდით აი ამ ორგანიზაციის შესახებ ჩვენ მეგობრებს ვაგებინებდით და დაინტერესებული პირები გვიერთდებოდნენ შემდეგ უკვე აპლიკაციების მეშვეობითაც უკვე მოხდა ახალი წევრების ჩარიცხვა ორგანიზაციაში და კიდევ გრძელდება ეს პროცესი, იმიტომ რომ 50 ადამიანი არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ის გეგმები განვახორციელოთ, რაც ჩვენ სამომავლოდ გვაქვს. გადაცემის ეს ნაწილი დასასრულს უახლოვდება და ბოლოს მინდა გკითხოთ სამომავლო გეგმებზე და რამე ხომ არ დაგჭათ სათქმელი რომელიმე ვთქვათ რაც გინდათ რომ მსმენელის ყურამდე მივიდეს. ჩვენი ძირითადი გზავნილი მსმენელისთვის იქნება ის რომ უფრო მეტი სიკეთე გულისხმიერება გამოვიჩინოთ ადამიანებმა ერთმანეთის მიმართ. ეს ჩვენი ორგანიზაციის სახელით მოხდება თუ სხვა ორგანიზაციის ამას მნიშვნელობა არ აქვს, უბრალოდ ჩვენი მთავარი დანიშნულება არის ის რომ ერთმანეთს ადამიანებმა ვასწავლოთ ერთად დგომა და მართლაც საქართველოსთვის გავაკეთოთ კონკრეტულად ერთი საქმე არა. საქმე, რომელიც ყველა ადამიანისთვის სასიკეთოდ აისახება. და საქართველოსთვის იქნება სასიკეთო რაც მთავარი ჩვენი ქვეყნისთვის. მომავალი თაობისთვის. ძალიან დიდ მადლობას გიხდით სტუმრობისთვის. ნამდვილად სასარგებლო გადაცემა გქონდა, ასე რომ ვთქვათ, და მოვუწოდებ ჩვენს მსმენელებს, რომ მიიღონ მონაწილეობა სიკეთის კეთებაში აუცილებლად. გემშვიდობებით და გისურვებთ წარმატებებს. ვერტები აბსოლუტურად მოწოდებას და გულითად და რასაც გვერდში დგომას გამოხატავთ თქვენს მიმართ ბავშვების მიმართ დახმარებას ვინც საჭიროებენ და ყველას აბსოლუტურად ჩვენს რადიოსვენელებს და არა მარტო ჩვენს რადიოსვენელებს არაჩვეულებრივი საქმეა ნამდვილად და ჭირდება დახმარება რათა თავი იგრძნონ ჩვეულებრივად ლაღად და ჩამოყალიბდნენ გინდათ ის ბავშვები რაღაც ნორმალურ ჯანმრთელ ადამიანებად გემშვიდობებით ჩვენი სტუმრები იყვნენ მოწვევისთვის არასამთავრობო ორგანიზაცია ერთად საქართველოსთვის დამფუძნებელი გიორგი მაჭავარიანი და ორგანიზაციის PR მენეჯერი ნია პატაშური. თქვენ უსმენთ გადაცემას შუადღე მედეფემზე პირველი სამედიცინო რადიო მედეფემის ეთერში ტალღაზე 100 და 3.